დავბრუნდით პირდაპირ ეთერში. ჩვენთან სტუმრად არის დიდი დიღმის ასი-ათასი მოწამის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი ლუკა სუპატაშვილი. დაგულოცეთ მამა. გულმოშმა დაგულოცეთ, მოგესალმებით. ჩვენ საუბრობთ თაობათა შორის უთანხმოებისა და მათშორის დამოკიდებულების შესახებ. მამა, თაობათა შორის ურთიერთობა საკმაოდ რთული ფენომენია, ეს ჩვენ კარგად ვიცით და ეს არ არის მხოლოდ ჩვენი საუკუნის პრობლემა. ყოველთვის იდგა თაობათა შორის ურთიერთობის პრობლემა, ასე ვთქვათ. პირველი შეკითხვა ზოგადად მინდა დაგისვათ, როგორ ფიქრობთ, არის თუ არა დღეს თაობებს შორის ხიდი ჩატეხილი, რა სიმძიმის არის ვთქვათ ეს პრობლემა და რა არის ამის მიზეზები? Ну, албат ერთმნიშვნელოვნად ასე ვერ ვიტყვით, რომ ყველგან ყველაფერი ცუდადაა და ასე შემდგომ. Ну, ყველა როგორც ყოველთვის არის კარგი შემთხვევები, არის მძიმე შემთხვევები. განსაკუთრებით აი მე-20 საუკუნეში დაიწყო ალბათ ეს მე-19-ში ალბათ დაიწყო და მე-20-ში განსაკუთრებით გამძვინვარდა ეს თაობათა შორის ბრძოლა. ეს იყო ალბათ პერიოდი უკვე რევოლუციებისა, უკვე რაღაცა გარდაქმნებისა და ასე შემდგომ და ყოველთვის მომავალი თაობა ფიქრობს, რომ აი წინა თაობა არის რაღაცა სიბნელეში მყოფი და უნდა გამოიყვანოს იქედან და ასე შემდგომ. და საბოლოო ჯამში აი პატრიარქი ესე აფასებს, რომ შეიძლება მეცნიერული პროგრესი დიდია, მაგრამ ზნეობრივი დეგრადირებაც ესეც სახეზეა. ანუ რა მოიტანა აი ამ საერთო ჯამში კაცობრიობისთვის, აი ამ რევოლუციებმა, აი ამ გარდაქმნებმა, აი ამ ვთქვათ ეგრეთ წოდებულმა წინსვლამ, გარდა მეცნიერული პროგრესისა და გარდა ვთქვათ ტექნოლოგიების დახვეწისა, ხომ აი ზნეობრივი პრობლემები შეიქმნა. და ერთ-ერთი პრობლემა ძალიან მნიშვნელოვანი სწორედ ეს არის, როდესაც თაობათა შორის მიდის ბრძოლა. ამის, რა თქმა უნდა, საფუძველი, ისევე როგორც ყველაფერი ცუდის საფუძველი არის, რა თქმა უნდა, ღმერთთან განშორება და ცოდვასთან ზიარება. ანუ ამპარტავნება გამოიხატება ამაშიც. ამპარტავნებას მრავალი აქვს სახე ამ ქვეყანაზე და მრავალ ცოდვას იწვევს. მაგრამ ერთ-ერთი სწორედ ეს არის, როდესაც ადამიანები შეიძლება არ რიგდებოდნენ ერთმანეთთან, ადამიანებს ორ ადამიანს მიაჩნდეს, რომ ორივე მართალია და ასე შემდგომ. და საერთოდ ეს პრობლემები, ესე იგი სულიერი საფუძველის გარეშე არ არსებობს, ხომ? თუ სულიერი პრობლემები არ არის, მაშინ ფიზიკური პრობლემებიც არ არსებობს. თუ სულიერი პრობლემა არის, მაშინ რა თქმა უნდა ფიზიკური პრობლემაც იქნება. და ამას თავს ვერ დაახწევს კაცობრიობა ვერც ვერასდროს. როგორც ბიბლიაშია ნათქვამი, ყველა დაცემას წინ ამპარტავნება უძღვის. და თუ თქვათ ჩვენ რაღაცნაირი სურვილია, რომ სრულყოფილებას მივახციოთ და ფიზიკურად, ფაქტიურად სრულყოფილებასა ფაქტიურად კაცობრიობა მიღწეული, აი იგივე არ ხდება სულიერებაში და ჩვენ ამას რა თქმა უნდა განვიცდით. და ამის მისაღწევად, რა თქმა უნდა, ეს სულიერი პრობლემების მოხსნა არის აუცილებელი. მამა, აი, როდესაც ვსაუბრობთ ჩვენ თაობათა შორის ურთიერთობაზე, ზოგადად თაც განვიხილეთ და ვთქვით ჩვენ, მაგრამ კარგი იქნებოდა თუ კონკრეტულად, აი, დავკონკრეტდებოდით და ვთქვათ ოჯახის მაგალითზე განვიხილავდით ამ პრობლემას. ვთქვათ, ხშირად არის შვილებსა და მშობლებს შორის პრობლემები, უთანხმოებები, აზრთა სხვადასხვაობა, რამაც შეიძლება გამოიწვიოს ის, რომ საკმაოდ რთულ ფორმაში გადაიზარდოს უკვე ჩხუბში, კამათში და ასე შემდეგ. ერთია, როდესაც ბავშვი იბადება, ადამიანის ბავშვის გაზრდა ოჯახში და ყველა უფრო კიდე უფრო რთულია მისი აღზრდა, ხო, სხვადასხვა გაზრდა და აღზრდა. აი, როგორ ფიქრობთ, რა პასუხისმგებლობა ეკისრება უკვე მშობელს, როდესაც შვილი ყავთ აღზრდის საქმეში, რომ შემდგომ არ იყოს საკმაოდ დიდი უფსკრული, თორემ ყველაფერში რომ შვილები მშობლებს არ დაეთანხმებიან და პირიქით, ეს გასაგებია ალბათ ყველასთვის. ალბათ შვილისთვის აუცილებელია, რომ ოჯახში ხედავდეს ავტორიტეტს, თავის მშობლებში ხედავდეს ავტორიტეტს. მაგალითად, ბუნებრივად არის ეს, ღმერთი ამას ხელს უწყობს. და აი ბავშვი როდესაც იბადება, მე ჩემი ბავშვობა მახსოვს, მამა ჩემი ყველაზე ძლიერი იყო მსოფლიოში და დედა ჩემი ყველაზე ლამაზი, და ეს ბუნებრივია, ბავშვს აქვს ეს მიდრეკილება. და მერე როდესაც იზრდება ბავშვი ფიზიკურად, სწყალიბდება ფსიქოლოგიურად, სულიერად, აი ამ დროსაც ის მისთვის მაგალითები უნდა იყოს მშობლები და ავტორიტეტების ძებნა არ უნდა ჭირდებოდეს ბავშვს. ამიტომ მშობელი ვალდებულია, რაც უნდა რომ თავის შვილში ნახოს, ანუ სიკეთე, ჯერ პირველში თავის თავში უნდა განახორციელოს.
თუ გვინდა რომ იყოს ზნეობრივი, თუ გვინდა რომ იყოს ღვთისმადიდებელი, თუ გვინდა რომ იყოს პროფესიონალი, თუ გვინდა რომ იყოს დახვეწილი პიროვნება, ამის მაგალითი შეძლების დაგვარად მშობელმა უნდა მისცეს. მაგრამ თუ ბავშვს რაიმე არ დააკმაყოფილა ოჯახში, მაშინ ის აი ამ ავტორიტეტების ძებნას იწყებს ოჯახს გარეთ. როდესაც ესე იგი ოჯახი ვერ უზრუნველყოფს არა ფიზიკური საკვებით, არამედ სულიერი საკვებით, მაშინ ბავშვი ამას გარეთ ეძებს. და ხშირ შემთხვევაში არასწორად მიაგნებს ხოლმე მას, იმიტომ რომ როგორც ვიცით, ბოროტება უფრო აქტიურია და ეთავაზება ადამიანს, უფრო რეკლამირებულია, უფრო მოხდენილია თითქოს, მრავალი ანკესია გადმოგდებული ბოროტი ძალისგან და შეიძლება წამოიგოს ადამიანი ამაზე. ამიტომ ბავშვმა რა თქმა უნდა ავტორიტეტი ოჯახშივე უნდა იპოვოს და ამაში მშობელი პირველ რიგში დგას და ამას ვერც ვერავინ შეეცილება. აი როდესაც ეკლესია აკურთხებს ჯვრის წერით ოჯახს, გვირგვინი ედგმება ნეფე პატარძალს, ეს ნიშნავს, რომ უმაღლესი ძალაუფლება ეძლევათ ოჯახში, უმაღლესი ძალაუფლება და შვილები, რომლებიც იბადებიან, ბუნებრივად მათი მოყვარეები არიან. და მერე თუ შვილსა და მშობელს შორის მაინც განხეთქილება მოხდა, ეს მაინც უფრო მშობლის ბრალია, იმიტომ რომ ის უფროსია, მან უფრო უნდა განაგოს, უნდა უფრთხილდებოდეს მშობელი, რომ თვითონ პირო მასსა და ღმერთ შორის არ იყოს განხეთქილება რაიმე და მერე ბუნებრივად ის შეიძლება აისახოს მასსა და თავის შვილს შორის განხეთქილებაში და ასე შემდგომ. და ძირითადად ყველა პრობლემა აქედან მოდის, რომ როდესაც ადამიანი შორდება ღმერთს და აი შენი შვილისთვის შენ უნდა იყო პირველი ავტორიტეტი. ეს ერთი. და მეორე, ხა შვილის პოზიციიდან თუ შევხედავთ, ბუნებრივია, რაც არ უნდა იდეალურ ოჯახში დაიბადოს ადამიანს, მაინც აქვს სურვილი რაღაცა ცუდ ის ქნის და ასე შემდგომ. ანუ ამის პოტენცია ცუდის ჩადენისა ყოველთვის არის. ამიტომ ეძლევა პირდაპირ მცნება ადამიანს მას შემდეგ, რაც ის უკვე სრულ დაიწყებს აზროვნებას, მას უკვე მოეთხოვება მცნების გათვალისწინება. Ну ერთ-ერთი მცნება ეს არის. პატივიეცი მამასა და დედასა შენსა. Ну შეიძლება ყველაფერში სრულყოფილი არ იყოს ჩემი დედა და мама, მაგრამ მე ვალდებული ვარო პატივი ვცე. Да пативис цема сиყვარულზე უფრო მნიშვნელოვანია. Сиყვარულზე უფრო მნიშვნელოვანი. Именно რომ сиყვარული პირობითია. Адамიანს შეიძლება ამ სიყვარ ეს сиყვარული, ანუ ემოცია არასწორად კონდეს წარმოდგენილი, მაგრამ пативис цема, пативис цема და აი ღმერთი სწორედ пативис цემას გვავალებს. Амитом აი რაღაცნაირად ერთი მხრივ მშობლებმა და მეორე ერთი მხრივ მშობლებმა განსაკუთრებით და მეორე მხრივ შვილებმა უნდა დაიცვან ის წონასწორობა, რომელიც ოჯახს უნდა ჰქონდეს აუცილებლად, რომელიც შესაძლებელია რომ იყოს. და თუ ოჯახი აირია, მაშინ ადამიანი ბედნიერი ვერ იქნება. Да ბუნებრივია, რომ ესე იგი ის ადგილი, სადაც შენ სიმშვიდეს უნდა ღებულობდე, ისვენებდე, ძალას იკრებდე, ღორძინდებოდე, იგეგმებოდე, რას გააკეთებ, როდესაც გამოხვალ ოჯახიდან, ის ადგილი, რომელიც სიმყუდროვის წყარო უნდა იყოს, ამ დროს შეიძლება არეულობის წყარო იყოს და ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა. და ჩვენც ვიცით, რომ საქართველო მოიტანა ოჯახმა და ოჯახებმა. Да, ბუნებრივია, რომ თუ ოჯახში არა სიმყუდროვე, ვერც ქვეყანაში იქნება სიმყუდროვე. ძველი ქართული ნათქვამი ხო არის, ადამიანის შეფასებასთან დაკავშირებით, აი კარგი ოჯახის შვილის ასეთი ინსტიტუტიც არსებობდა, ხო, ასე უყურებდით ოჯახებს. Да ეს ყველაზე მაღალი საზომი იყო ადამიანისა, იმიტომ რომ კარგ ოჯახში ყოველთვის კარგი შვილები იზრდებიან. ასევე მამაში რა არის, რომ დაუშვოთ მოზარდი იზრდება ოჯახის შემდგომი, ზონებრივია, რაღა თავის მოთხოვნები აქვს, თავის სურვილები აქვს, აი თაობათა ფლოზე როცა ვსაუბრობთ. რთულად იღებს ამას შობელი და სუთulis რომ დაუშვოთ ესე არა იმერ მომხელა ვიყავი, ესე არ ხდებოდა და სულ არის კონფლიქტი დაუშვოთ შვილებისა და მშობლებს შორის, ხო? იმიტომ რომ ბუნებრივია მოზარდს რაღა თავის რაღაც გარდობის საშუალებები აქვს, მეგობრებთან, მეგობრებთან იქნება რაღაც სხვა სურვილები აქვს და შობელი ამას ყოველთვის ბუნებრივია სწორად ვერ იღებს. აქაც ალბათ უფრო შობელს ეკისრება დიდი წილი, რომ დაუშვოთ აი ეს როგორ უნდა მოხდეს, თქვენ როგორ ურჩევთ, აი ურთიერთ გაგება რო იყოს, რომ ეს არ კონფლიქტში და რაღაც პრობლემაში არ გადადეთ, რომ შეიძლება მომხდარა და ვიცით რომ ამის ნიადაგი შეიძლება მეორე საერთოდ სახელიდან წავიდეს შვილი, ხო, და რაღაც ძალიან ცუდ ფატალურ შედეგებამდე მივიდეს. აი აქამდე რო ეს განხეთქილება რო არ მოხდეს, როგორ შეიძლება ამ ურთიერთობის დარეგულირება, ვის უფრო მეტად ეკისრება დაუშვოთ მორჩილება, ვის უფრო ეკისრება გაგება და ასე შემდეგ.
Ну, албат шобелис, шобелс ешиния, ро райме чуди ар мохнебриве ყველა შობელში და თუ ესეთი რაღაც შედარებას ვიტყვით, აი როგორც პატარა ნერგი, როდესაც ჩაინერგება, ის მიწაში ის ძალიან სათუთია, მას ჭიგო ჭირდება. Და აი ბავშვიც ასია, მას ჭირდება რაღაცა მაგალითი, რომ მაგალითის მიხედვით გაიზარდოს. Და მერე ის, როდესაც ბუნებრივია, როდესაც იზრდება, მას თავისი მოთხოვნები ექნება, თავისი პიროვნული თვისებებს გამოავლენს, თავისი საქმე ექნება და ასე და ეს ძალიან კარგია. ყველა ნერგი თავის დროზე ტოტებს გაიმრავლებს, ბურცლებსაც გაიმრავლებს, ნაყოფსაც გამოიღებს და ასე შემდგომ. Და ბავშვის ცხოვრებაც ეს არის. ოღონდ შობელი, რა თქმა უნდა, ფრთხილი უნდა იყოს, მაგრამ ზედმეტადაც არ უნდა შეზღუდოს ბავშვი, იმიტომ რომ ის არის პიროვნება. Შობელს უნდა ეშინოდეს უზნეობისა. Მაგრამ არავითარ შემთხვევაში არ უნდა დაითრგუნოს ბავშვის პიროვნული თვისებები. Და ზოგადად ადამიანი ხო სამი დიდი ძალა მოქმედებს ადამიანში, სამი დიდი ნიჭი, ნუ როგორ ვთქვათ, აი გონიერება, გულისხმიერება და ნებისყოფა. Შობელმა უნდა იზრუნოს, რომ სამივე მიმართულებით ბავშვი ძლიერი იყოს. Ანუ გონებაც ძლიერი ქონდეს, ანუ განვითარებული. Გულიც, რა თქმა უნდა, კეთილი ქონდეს და რაიმე ბოროტი არ შეიყვაროს. Თორემ თუ ადამიანმა ბოროტება შეიყვარა, იმას მერე ვერაფერი ვერ შველის, თუ თვითონ ადამიანმა არ გადაიყვარა. Და ამასთანავე კიდე მესამე ძალა ნებისყოფა. Ეს უნდა გააძლიეროს ბავშვში, რომ ბავშვი იყოს სრულყოფილი პიროვნება. Და ახლა ამას რო ადევნოს მშობელმა თვალი, ეს ძალიან ღრმა და სულიერი საკითხებია, მაგრამ სანამ სხვაში დაიწყებ ამის თვალყურის დევნებას, ჯერ შენ თავში უნდა, რა თქმა უნდა, მიაყურადო ამას და აღზარდო საკუთარი თავი. Თორე აღმზრდელი სხვას როგორ აღზრდის, თუ თავის თავი ჯერ არ აყავს აღზრდილი, ან და უფალი როგორც ამბობს, ბრმა თუ ბრმას წინ წაუძღვება, ორივე ორმოში ჩაცვივდებაო. Და ეხლა ორმოში ჩაცვენა, ვთქვათ, რომ რაც თქვენ ახსენეთ, პრობლემა თუ წარმოიშვა, ორმოში თუა ჩაცვენილი ორივე, იქედან გამოსავალი უნდა მოიძებნოს. Მაგრამ ყველაზე მთავარი მაინც ურთიერთობაა. მშობელმა და შვილმა ერთმანეთის ნდობა არ უნდა დაკარგოს. Როგორც ვთქვით, მშობელი უნდა იყოს ავტორიტეტი შვილისთვის და მშობელიც უნდა ენდობოდეს თავის შვილს, რომ აი იცოდეს, რომ რას არ იკადრებს. Მაგალითად, მე პირადად ჩემ შვილებს, ესე იგი, ვენდობი სიტყვაზე და ესე იგი, რასაც ისინი იტყვიან, მე მჯერა, რომ ისინი მე არ მომატყუებენ. Და თუ მომატყუებენ, ეს უკვე ტრაგედია იქნება მათთვისაც და ჩემთვისაც. Მაგრამ ამის საფუძველში არ უნდა მივცე ჩემ შვილს, რომ მე მან მომატყუოს. Მე ვითვალისწინებ მათ ყველანაირ თვისებებს და სურვილებს და ასე შემდგომ. Ასე რომ აი ბავშვთან ურთიერთობა, მისი აღზრდა, ეს უნდა იყოს მოყვასთან ურთიერთობა, რომელიც უნდა შეიყვარო როგორც საკუთარი თავი. Და ბავშვი, როდესაც გრძნობს შენგან სიყვარულს, ის უნდა მზად არის ნებისმიერი სასჯელისათვის, თუ დააშავებს, ნებისმიერი თქვა თანადგომისათვის, თუ შენ დაგჭირდება ეს ცხოვრებაში და ნუ ასე შემდგომ. Და ისე საერთო ჯამში რომ შევაფასოთ, თავისუფლება საჭიროა ყველასთვის და მშობელმა შვილს საბოლოო ჯამში უნდა ასწავლოს თავისუფლება. Ანუ მე ვგულისხმობ ქართულ გაგებას, სიტყვის ქართულ გაგებას, თავისი თავის უფალი რო იყოს ბავშვი. Ანუ რაიმე ცოდვა კი არ ფლობდეს ბავშვს, ადამიანს, დახვეწილ პიროვნებას, არამედ იყოს თავისი თავის ბატონ პატრონი. Და ეს ყველაფერი მიდიოდეს ღმერთისაკენ. Თუ ღმერთისაკენ არ წავა ადამიანი და მისი ცხოვრება, მაშინ წავა დაშლისკენ და დანგრევისკენ, რომლისგანაც ღმერთმა ყველა დაიფაროს. Და ეხლა ჩვენ რახან ქრისტიანულ კუთხით ვსაუბრობთ, ეკლესიური კუთხით, ბუნებრივია, რომ ყველა გზა ღმერთისკენ უნდა წავიდეს და ოჯახის ყველა წევრის ცხოვრება საბოლოო ჯამში და მათი მიზანი უნდა იყოს ეს, რა თქმა უნდა. Мама, ай, ам, вот, мშობლებს არ მოწონთ ახალგაზრდების და შვილების, ну, ამ შემთხვევაში, ჩაცმის სტილი არ მოწონთ ის, რომ დიდხანს ატარებენ, თქვათ, მათი შვილები კომპიუტერთან და ამით შორდებიან წიგნს და 1000 წვრილმანი პრობლემაა, რამაც შეიძლება კონფლიქტი გამოიწვიოს შვილს და მშობელს შორის. თუმცა, ай, გუშინ ფსიქოლოგების კვლევებს ვკითხულობდი და იქ წერდნენ, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ფორმას, რა ფორმით მიმართავ შენ შვილს და
როგორია დამოკიდებულება და იქ ეწერა ერთი სიტყვა. მოდი აქ ეს მაგალითისთვის იყო აღებული. ათასნაირად შეიძლება, ათასი ინტონაციით და ფორმით, აი ეს სიტყვა თქვა და შეიძლება ერთ შემთხვევაში აღელვება გამოიწვიო შვილის, მეორე შემთხვევაში პირიქით სასურველი შედეგი მიიღო. აი რამდენად მნიშვნელოვანია დამოკიდებულება და ის ფორმა, რითიც ურთიერთობთ ჩვენ. Ой, з როგორც ვკითხე, თავში სიყვარულია. ეხლა მე ვინმემ რომ მითხრას მოდიაქო, მე ბავშვი არა ვარ, მაგრამ გავღიზიანდები შინაგანად, იმიტომ რომ ქვეტექსტს დავაკვირდები, რომ რა უდევს იმ ადამიანს გულში, მე რომ მეუბნება მოდიაქ, რაც არ უნდა კარგი და ეხლა თუ ადამიანს ჩემი სიყვარული არა აქვს, კარგი გულში როგორ ეწება ჩემს ჩემ შესახებ. ამიტომ აი ბავშვი მშობელმა უნდა მისცეს სიყვარული და სითბო ბავშვს. და თუ შენ სითბოს არ მოაკლებ, მაშინ ის ყოველთვის შენსკენ იქნება, აი ყოველთვის და რაღაცნაირად მშობელი ღმერთისაგან უნდა იკვებებოდეს და შვილი კიდე თავისი მშობლებისაგან. და ბუნებრივი, ეს ბუნებრივი მდგომარეობაა. Ну, რაღაც მომენტამდე, როდესაც ეს პატარა ნერგი გაიზრდება, მერე არც ჭიგო დაჭირდება და თვითონ იქნება უკვე ძლიერი და თვითონ იქნება ნაყოფის მომცემი. Да ბუნებრივია, ვთქვათ, ბავში როგორც თქვენ ბძანეთ, თუ მიჩეულია რაღაცა ცუც, ეს თავიდანვე არ უნდა დაეშვა მშობელს. Магалтат ай ახლა იგივე ინტერნეტი და კომპიუტერთან დაკავშირებით, აი ჩვენ ბავშვები გვითანხმებენ, რომ აი ვთქვათ, გვინდა მულტფილმს უყუროთ, გვინდა რაღაც სიმღერას მოусმინოთ, ან გვითანხმებენ. არა რაღაცა დიქტატორს უთანხმებენ რაღაცას, არამედ მეგობარს, რომელიც მათ იციან, რომ ჩვენ მათ სულზე ვზრუნავთ და ჩვენ ეს თავიდანვე ახსნილი გვაქვს, რომ ეს არის საშინელება. ფაქტიც მოგვაქვს, აი ჩინეთში რო გარდაიცვალა ერთი ბავშვი, რომელიც რამდენიმე დღის მანძილზე არ მოშორებია კომპიუტერს, ინტერნეტს და გარდაიცვალა. რა შოკი მოუვიდა ასეთი, არ ვიცი, ალბათ გულმა ვერ გაუძლო ან რაღაცა. და ბავშვი გარდაიცვალა ამით. და ესე იგი ნივთი, რომელიც ვთქვათ, შენ სასარგებლოდ უნდა გამოიყენო, შეიძლება პირიქით შენ სასჯელად იყოს. ინტერნეტში შეიძლება დიდი სიკეთე მიიღო, მაგრამ შეიძლება დიდი დარტყმა მიიღოს შენმა ზნეობამ და შენმა სულიერებამ. ამიტომ რა თქმა უნდა, მშობლები გულშემატკივრულად უნდა იყოს შვილის მიმართ და არ არსებობს, რომ გულშემატკივრის და მოყვარე ადამიანის აზრი არ გაითვალისწინოს ბავშვმა. მაგრამ თუ პრობლემა, ესე იგი, თუ პროცესები შორს წავიდა, ანუ ბავშვმა შეიყვარა ცოდვა და მშობელმა თავიდან გამორჩა ეს, ესე იგი, ეს დაავადების სულიერი, ასე ვთქვათ, რაღაცა პროცესები გამორჩა მხედველობიდან, რაღაც დონეზე რო აბა ბავშვის ფსიქოლოგია, მიჯაჭულობა, ვთქვათ, რაღაცა ცოდვასთან, აი მერე მას რო დაუშალონ, ის გაღიზიანდება, რა თქმა უნდა. მერე მშობელს უფრო მეტი ხელოვნება სჭირდება, უფრო მეტი დახვეწილობა, რომ ნელ-ნელა გამოიყვანოს ბავშვი ამ მდგომარეობიდან. იმიტომ რომ ბავშვი როგორ არის ქრისტიანულად ადამიანი, როდესაც ცოდვას ჩაიდენს ერთხელ, ორჯერ, იგივე ცოდვას ერთხელ, ორჯერ, სამჯერ, ათჯერ, მერე ის ჩვევაში გადადის და ჩვევა მერე ვნებაში გადადის და ვნება კიდე, როგორც წმინდა მამები ბრძანებენ, ეს არის მეორე ბუნება ადამიანის. და მერე ცოდვის ჩადენა ადამიანისთვის იგივეა, რაც თქვა წყლის დალევა. და ეხლა უცებ, რომ ვიღაცამ წყლის დალევა აგიგრძალოს, როცა შენ წყურია, შენ ბუნებრივად გაღიზიანდები. ხა მე მწყურია და რატომ იშლი? აი დაახლოებით ასეთი ვითარება შეიძლება შეიქმნას, თუ ბავშვმა შეიყვარა რაღაცა ცოდვა. მერე მშობლისგან ის ამას არ მიიღებს. აი მერე მშობელს უფრო მეტი დახვეწილობა სჭირდება. მაგრამ აქამდე საქმე არ მივა, თუ ჩვენ ბავშვს, ესე იგი, ყოველთვის მის ცხოვრების კურსში ვიქნებით. რა უყვარს ჩვენ შვილს, როგორია ჩვენი შვილი, რათვისებები აქვს ჩვენ შვილს. ეს ერთი წლის ასაკშიც ეტყობა მას, ორი წლის ასაკშიც. და ხშირ შემთხვევაში ორი სამი წლის ასაკში ამოღებული ეკალი მისი ხასიათიდან უფრო კარგად მოქმედებს, ვიდრე მერე რო რაღაცა პრობლემას გამოიწვევს საბოლოო ჯამში. ამიტომ შობელი შინაგანს უნდა აკვირდებოდეს ბავშვის თვისებებს. და ბუნებრივია, ბავშვი ჩვენს ხელის გულზეა, მას უყვარვართ და რაც არ უნდა უთხრათ, ის ჩვენ გვემორჩილება დაახლოებით 10 წლამდე. აი მეორე იწყება უკვე მისი პიროვნების გამოვლენა. დიდი მადლობა მამამ საუბრისათვის. მე შეგახსენოთ, გვესაუბრებოდა დიღმის ასი-ათასი მოწამის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი ლუკა სუპატაშვილი. ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ თუ როგორ ამებს გვპირდებიან სინოპტიკოსები, ანუ ამინდი შევთავაზოთ ჩვენს ტელემაყურებელს, შემდგომ კი 9 საათიანი ლოცვა ერთად აღვასრულოთ.